ვარ კეთილსანი, ვცხოვრობ ლანჩხუთში და ვარ სოციალური კაფე კეთოსთან დამფუძნებელი. 2020 წლის აგვისტოში გაიხსნა ჩვენი სივრცე სოციალური კაფე კეთოსთან, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა. ეს არის ერთადერთი სივრცე ლანჩხუთში, რომელიც არის თავშეყრის ადგილი, ასევე არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. მართალია პანდემიის პერიოდში გავიხსენით, მაგრამ ძირითადად მოხსნილი იყო შეზღუდვები და სადღაც 20-მდე ღონისძიება ჩავატარეთ. ყველაზე მეტად რაც დამეხმარა ამ საქმის წამოწყებაში, ზუსტად 2018 წელს, როდესაც ლანჩხუთში შემოვიდა გაეროს ქალთა ორგანიზაცია პროექტით ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, სადაც იყო პარტნიორი ორგანიზაცია ფონდი ტასო. მათთან ჩავერთე ამ პროექტში, ვიყავი სათემო მუშაკი ლანჩხუთში, გავიარე არაერთი ტრენინგი, მათ შორის მეწარმეობის და ბიზნესის მიმართულებით, და სწორედ მათ მომცეს ეს მოტივაცია, ძალა, რწმენა, თვითდაჯერებულება, რომ ცირედით შეგიძლიათ დაიწყო. და სწორედ მივიღეთ ამ პერიოდში 2018 წელს გრანტი გაეროს ქალთა ორგანიზაციისგან და მოახერხეთ, რომ შევიძინეთ სამზარეულოს ინვენტარი. მეგობრების დახმარებით, თუნდაც ის, რომ მოგვიწია, რომ ბანკის სესხითაც და ყველას ჩართულობით, აი მოხალისეობრივად ძალიან ბევრი ადამიანი, ახალგაზრდები, ყველა აქ იყო, ყველა გვეხმარებოდა ამ სივრცის შექმნაში და მივახციეთ იმას, რომ წარმატებულად გავხსენით და მუშაობდით. უბრალოდ ხელს ერთადერთი რაც გვიშლის, ეს არის პანდემია, იმიტომ რომ ოქტომბერში ისევ ჩავკეტეს, ისევ შევფუსხოდეს და ფაქტიურად ვერ გაუძლო კაფემ და ისევ ზამთრის პერიოდი ფაქტიურად დაკეტილები ვიყავით. თუმცა ისევ არასამთავრობოს დახმარებით შემდეგ UNDP გამოჩნდა და დაგვეხმარა, რომ დაგვეძლია ეს კრიზისი. ამ ეტაპისთვის ეხა ჩვენთან არის დაახლოებით 10-მდე დასაქმებული, ნუ რა თქმა უნდა სმენებით მუშაობენ და მათ შორის არის 2 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელიც ერთი ჩვენი ვებხო ბიჭი გვეხმარება ეზოს მოწესრიგებაში და ყავს მარიამი, რომელიც ღონისძიებების ორგანიზებაში მეხმარება. ან ისეთი ოჯახური გარემო გვაქვს და ყოველთვის გრძნობ ხოლმე და სტუმრებისგანაც, რომ ამ ყველაფერს გრძნობენ, ასაც ჩვენ ვდებთ ამაში, იმიტომ რომ ძალიან თბილად სიყვარულით ხვდებით ისე, როგორც უნდა დაგხვდნენ ოჯახში. როგორც მოგეხსენებათ, ეხა ლანჩხუთი არ არის ძალიან დიდი მუნიციპალიტეტი და არც გვაქვს ანუ ისეთი შესაძლებლობა, რომ თუნდაც ბევრი სივრცე ან სამუშაო ადგილები რომ იყოს, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე ხშირად, აი რაც გავიხსენით, აი ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოდიოდა, რომ მინდა მქონდეს სამუშაო გამოცდილება, რომლებიც მომავალში სტუდენტები უნდა გახდნენ. და სხვათა შორის 10-მდე ადამიანი გადავამზადეთ მომსახურების სფეროში, ანუ მუშაობდნენ. ვაძლევთ ამის შესაძლებლობას დღესაც, ვისაც სურვილი აქვს, რომ ვასწავლოთ, იმიტომ რომ გამოადგებათ აუცილებლად. ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებთ იმისთვის, რომ გამოცოცხლდეს ლანჩხუთი. ანუ ძალიან ჩართული ვყავდეს ახალგაზრდობა და ეს სივრცე არის ის ადგილი, სადაც ამ ყველაფერს ვაორგანიზებთ, ვაკეთებთ და ერთობლივად მოკლედ ვაცოცხლებთ ყველაფერს რა. თბილისიდან დავბრუნდი ლანჩხუთში, რამდენიმე წელი, 6 წელია, და მეუბნებოდა, რომ ლანჩხუთში როგორ უნდა მეცხოვრა, მაგრამ როდესაც ავედი სოფლებში, მაღალმთიან სოფლებში და საერთოდ ფიქრობდი, რომ როგორ, ანუ როგორ ცხოვრობენ და როგორ არსებობენ, იმიტომ რომ ელემენტარული პირობები არ არის, ანუ წამალი რო დაგჭირდეს, არც მაფთი აქვს, არც მაღაზია აქვს, არც ანუ არაფერი არ ხდება სოფლებში და საკუთარ თვალით როცა ხედავ, ამ ყველაფერს შეიძლება გესმოდეს, მაგრამ აი ძალიან უფრო მეტად აღქმადი ხდება ხო ყველაფერი. მე ვიტყოდი, რომ რაც ანუ იმ პრობლემებს, რასაც ხედავდი, იყო ის, რომ ყველა არის პასიური მოსახლეობა ძირითადად, ანუ ვინც გინდა იყოს ეს ახალგაზრდები, ქალები თუ ნებისმიერი ჯგუფები, ძალიან პასიურები არიან იმ კუთხით, რომ ანუ არ გონიათ, რომ თუ რამე შეცვლიან. იმიტომ რომ ძირითადად იცვლება ეს პოლიტიკურად რაღაცები, მაგრამ მათთვის არაფერი არ იცვლება. სოფლებში როცა შევდიოდი ჩვენ ჯგუფებთან ერთად, ვისაც სურვილი ჰქონდა, რა თქმა უნდა, და გვერთვებოდა ჯგუფში, ვატარებდით ანუ სოფლის კვლევებს. კვლევების საფუძველზე გამოქონდა ეს
ყველაზე პრიორიტეტული პრობლემები, ვაკეთებდით პრეზენტაციას და პრეზენტაციის სახით შევდიოდით ადგილობრივ თვითმმართველობასთან და ამ ყველაფერი გვალი მაგიდის ფორმატით გავქონდა მასთან და ვცდილობდით, რომ ეს ყველაფერი შესულიყო იმ წლის ბიუჯეტში. ეს ყველაფერი მოახერხეთ სხვათაშორის და რამოდენიმე მაგალითი გვაქვს მაგის, რომ ეს ყველაფერი გაკეთდა, შესრულდა. რაც შეეხება ახალგაზრდებს, ანუ არაფერი არ აქვს სოფლებში, ანუ ფიქრობდი, ანუ რით შეიძლება, ანუ რატო უნდა მიიღოს იმ ბავშვმა გადაწყვეტილება თუნდაც სასწავლებლად რო წავარო, უკან დაბრუნდეს. ანუ ამაზე ვერ ვცემ პასუხს, მაგრამ უბრალოდ თემა ერთადერთი ის არის კიდევ, რითაც შეიძლება რომ სოფლები არ დაიცალოს. ჩვენი პროექტის ფარგლებში მოხდა ის, რომ ადგილზე 20-მდე გრანტი გავეცით ლანჩხუთის მასშტაბით და ეგ იყო ძირითადად სადბურები, ინკუბატორები, საცხობი, რაღაცა წისქვილი და მათ შორის იყო ჩვენი კაფეც. ამ ყველაფერმა ის გააკეთა, რომ მიხვდნენ, იგრძნეს, რომ ადგილზე შეიძლება და ეს ყველაფერი ეკეთებინათ და თავიანთი უკვე ადგილზე მეწარმე ქალები არიან, ასე ვთქვათ, მათ შორის ახალგაზრდებიც იყვნენ. ჩემი ყველაზე დიდი სურვილია, რომ მქონდეს საკუთარი სივრცე ლანჩხუთში. Ну, არც ისე დიდია ეს, ასე ვთქვათ, ფასებით ლანჩხუთში, ალბათ მივაღწევ ოდესმე. Там мекнеба საკუთარი სივრცე, სადაც იგივეს გადავიტან ჩვენს კაფეს და იმ დანახარც, რასაც ახლა განვიცდი, ანუ გვაქვს, გადავიტანდი იმ საქმეებში, რაც შემიძლია რომ გაუკეთო ადგილობრივებს, ახალგაზრდებს, თუნდაც ტრენინგებით და სხვადასხვა ღონისძიებებით. ფიქრობ ახლა, რასაც ვაკეთებ და რაც გავაკეთე ჩემთვის, ანუ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე კარგი წლებია და ყველაზე კარგი ნაბიჯებია. რამოდენიმე წლის წინ ვერც ვიფიქრებდი, რომ ახლა აქ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მეგონა, რომ ვერ შევძლებდი, ვერ გავაკეთებდი. ყველაზე კარგი გადაწყვეტილება, რაც მივიღე ჩემ ცხოვრებაში, იყო რომ ლანჩხუთში დავბრუნდი.